ასწევს მე და ჩემ მეგობრები ძირთან ნაწილი მათი არის აქ ზუსტად ამ კიბეებზე ვიდექით და ვითხოვდით უმაღლეს განათლებაში ცვლილებებს ვითხოვდით რეფორმებს და ეს მოთხოვნები რომელიც ჩვენ მიერ განაღერდა 2010 წელს აქტუალურია სამსახურო დღესაც ის ადამიანები გამოკლებით ანდრო ბარდოვისგან სერგი კაბანაძე ადამიანები რომლებიც ამ უნივერსიტეტში აფერხებდნენ პროგრესს დღეს ინარჩუნებენ თავიანთ თანამდებობებს. ისინი მართავენ უნივერსიტეტს და პროფესორები, რომლებმაც უნდა შეგნათ რეალურად ცოდნა უნივერსიტეტში, ჩამოშორებული არიან უნივერსიტეტის მართვის პროცესში. არ შეიძლება, რომ უნივერსიტეტში გადაწყვეტილებას იღებდეს ცირერიცხოვანი ელიტა. არ შეიძლება, რომ სახელმწიფო უარს ამბობდეს კვლევითი სისტემების დაფინანსებაზე. დღეს არის მეცნიერების საერთაშორისო დღე და როგორ ხდება საქართველოს ამ დღეს 180-წლიანი ხელფასით მეცნიერს და სრული დაფინანსების არქონით, ბუნდოვანი მომავლით. ეხლა დავითვალოთ ყველობა განათლების სამინისტროსკენ. მელიქიშვილი გავლი. დავალი. გავლი, გაჩვენება შეგაჩვენოთ. განათლების თემებზე ფიქრი, განათლების თემებზე მუშაობა და არ დაუტოვოს უნივერსიტეტები 1000 წლის წინ კლანებს, ჯგუფებს, როინმე ტრეველებს, მარიკა გერსამიებს და სხვებს და სხვებს.